Patriarchy Sevbrunde Bahalian Babis correspondent Nodar Chachu was Dashan Tajabis Mstelobas Bukhara Dazetola, cartel journalist Zala Dobis Piroli Pacte Araris, Skavsishem Trova Oriatas Hrazal Satsmohta. Machine Gazette Batumele Bisagamuzibaj Gupis coordinator Tedo Jorbenez Ajaris Ushishrobi Samsa Hurshidaibaris. Samartel Damsobi, journalist Macompromete Rebelli Potobis, Ojahis Arabis Tushchonebi, Daimukun and Tanam Shabloba Moskowes. Batumele Bis Redaxia Shantajism Stelobashimonet Ele Eftert Perse Gadamuts Mabul Informatias Plob Datumza. Shinagan Sakmet as some minister Sakmet, Remde Arga Usnea. Tedo Jorbenez's historia met Sriarchis Batumis Opis is correspondent Natia Rokam Gaixena. Ես არის დავით დემოზაშვილი, ის პირი, რომლის მითითებითაც განხორციელდა თედო ჯობენაძის მიმართ ძალადობა. Gazetma Batumelebma is adamiani ipoba vinc journalist Tedo Jorbenadzis ashantajebda. David Demnozashvili politsielia. 1971 წელს დაბადებული David Demnozashvili თბილისში ცხოვრობს. Მისი ამოცნობა Gazet Batumelebis მენეჯერმა მზია ამაღლობელმა შეძლო. Ზია ამაღლობელი დაუკავშირდა საპატრულო პოლიციას და აცნობა რომ Demnozashvili არის სწორედ ის პირი რომელიც ashantajebda journalist Tedo Jorbenadzes. Ოქმი არ შედგა. Am შესახებაც გვაქვს შინაგან საქმეთა სამინისტროსაც მიმართეთ. Ბო აი გვაინტერესებს რატო არ შედგა. Თედო ჯორბენაძეს 2009 წლის 25 ნოემბერს ბათუმში შინაგან საქმეთა სამინისტროს შენობაში სამი ადამიანის შანტაჟის გზით აიძულებდა სპეცსამსახურებთან ეთანამშრომლა. Თედო ჯორბენაძესთან ერთად იმყოფებოდნენ გაზეთ ბათუმელების მთავარი რედაქტორი ეთერ თურაძე და გაზეთის მენეჯერი მზია ამაღლობელი. Ურეკავდნენ ინტენსიურად და თხოვდნენ რომ მისულიყოთ და მას მოსთხოვეს თანამშრომლობა წინააღმდეგ შემთხვევაში დაპირდნენ რომ რაღაც სექსუალური ამსახველ სექსუალური ესე ამსახველ ვიდეო მასალებს ფოტო მასალებს გავრცელებდნენ ინტერნეტში Gazeti Batumelebi sami წელია ითხოვს სახელმწიფომ გამოიძიოს ბათუმში ჟურნალისტის ზეწოლისა და შანტაჟის ფაქტი. ჟურნალისტებისთვის ამდრომდე უცნობია რა მუხლით მიმდინარეობს გამოძიება ან რა ეტაპზეა თედო ჯორბენაძის საქმე. ვითხოვდით იმ სამი ადამიანის დასჯას, რომელიც ჩვენ აღწერეთ, სახელებიც ვიცოდით, აღწერეთ გარემოება, სად მიიყვანეს, რომელ საათზე მიიყვანეს. საქართველოს პრეზიდენტმა დავით დევნოზაშვილს ადამიანს, რომელიც ჟურნალისტ აშანტაჟებდა თბილისში, სახელმწიფო საკუთრებაში არსებული ბინა ერთ ლარად გადასცა.